Brucelozi ცხოველთა ქრონიკულად მიმდინარე ინფექციური დაავადება, მის მიმართ ამთვისებელია ყველა სახეობის შინაური ცხოველი, უფრო მეტად მსხვილი, რქოსანი პირუტყვი, ცხვარი, თხა და ღორი. დაავადების გამომწვევი საკმაოდ მდგრადია, მას შეუძლია სიცოცხლის უნარიანობა შეინარჩუნოს მრავალი თვის განმავლობაში ნიადაგში, წყალში, აგრეთვე რძესა და რძის პროდუქტებში. დაავადება ვრცელდება ინფიცირებული ცხოველის მოგდებული ნაყოფით, სანაყოფე სითხით, შარდით, რძით, რაც იწვევს საკვების წყლის, სადგომისა და აღჭურვილობის დაინფიცირებას. დაავადების გადამტანები არიან აგრეთვე მღრღნელები, სისხლმწოვი მწერები და ტკიპები. Ინფექციის გამავრცელებელი შეიძლება იყოს დაავადებული ბუღამწარმოებელიც. ინკუბაციური პერიოდი გრძელდება 1-2 კვირა ან შეიძლება მეტიც. ხშირ შემთხვევებში დაავადება ვითარდება სიმპტომების გამოვლენის გარეშე. თუმცა დაავადებას ხშირად თანახლავს სახსრების შესიება, ტემპერატურის მომატება, ოფლიანობა და სისუსტე. დაავადების ძირითად ნიშნად აბორტი ითვლება. მსხვილფეხა საქონელში ნაყოფის მოგდება უფრო ხშირად ხდება მაკეობის მე-5-7 თვეზე, ცხვარსა და თხაში კი მე-3-4 თვეზე. ცხოველებში დაავადების გამოსავლენად საჭიროა ცხოველის სისხლის სეროლოგიური გამოკვლევა ბრუცელოზზე. Ადამიანის დაინფიცირება ხდება ავადმყოფ ცხოველებთან კონტაქტით, დაავადებული რძისა და რძის პროდუქტების მიღებით, ტყავისა და მატყლის დამუშავებისას, სამეანო დახმარების აღმოჩენისას. Brucelozit ავადდება ადამიანიც. Brucelozit დაავადებულ ადამიანს ძირითადად აღენიშნება ცხელება, საერთო სისუსტე, ოფლიანობა, ტკივილი სახსრებსა და კუნთებში, ღვიძლისა და ელენთის გადიდება. დაავადება განსაკუთრებით რთულად მიმდინარეობს ბავშვებსა და ხანდაზმულებში. დაავადებული ცხოველები და მათი პროდუქტები ინფექციის გავრცელების წყაროა და ამდენად ინფიცირებული ცხოველის დროული გამოვლენა საუკეთესო პრევენციაა. Სოფლის მეურნეობის სამინისტრო ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით ბრუცელოზის პრევენციისთვის მსხვილფეხა პირუტყვის სისხლის გამოკვლევას გეგმავს. Სისხლის გამოკვლევის პარალელურად სურსათის ეროვნული სააგენტო აწარმოებს ცხოველების საყურე ნიშნებით დათაგვას. Დაავადების პრევენციის მიზნით უახლოეს მომავალში დაიგეგმება ცხოველებში ბრუცელოზის პროფილაქტიკური ვაქცინაცია. Აღნიშნული ღონისძიებები მოსახლეობისთვის უფასოა. ბრუცელოზზე დაავადების დადასტურების შემთხვევაში ცხოველი უნდა დაიკლას სასაკლაოზე, სათანადო ნორმების დაცვით. დაკლული ცხოველის ინსპექტირება სასაკლაოზე ხდება შემდეგნაირად. Თუ ცხოველს ლაბორატორიულად ბრუცელოზი აღენიშნება, მაგრამ შინაგან ორგანოებზე დაავადების კლინიკური ნიშნები არ აქვს, ხორცის რეალიზაცია შესაძლებელია. Ხოლო თუ დღის წესრიგში დგება პირუტყვის განადგურების საკითხი, საქონლის დაკვლისა და დაწვის ხარჯები მესაკუთრეს ეკისრება. Პირუტყვის ყველა მესაკუთრე კანონით არის ვალდებული, რომ ბრუცელოზით დაავადებული ცხოველი გაანადგუროს. Ნებისმიერ დაავადებაზე პირველივე ეჭვისთანავე მოახდინეთ ცხოველის იზოლაცია, დაუკავშირდით ვეტერინარს, ნუ მიმართავთ თვითმკურნალობას.